ავანგარდი. პირველი სიგნალი 97.5-ზე. Open your gate. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ გადაცემა ავანგარდს, მე კი მისი წამყვანი ვარ მარიამ ბარძიმაძე. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარია მრავალმხრივ ნიჭიერი ადამიანი. ბევრი ეცნობ როგორც მომღერალს, როგორც ქუჩის მუსიკოს, მხატვარს ან პოეტს. მოკლედ, ჩემი სტუმარია ახალციხელი საბა მაისროძე, თუმცა თქვენ იცნობთ როგორც საბა საფარელი. მოგესალმები საბა. მოგესალმები რა, მივესალმები თქვენს რადიო მსმენელს და ძალიან მიხარია რომ ვიმყოფებით ჩემს ახალციხეში. პირველ რიგში მაინტერესებს რამდენი წლის იყავი, როცა სიმღერა დაიწყე? ძალიან პატარა ვიყავი, 2 წლის. კი და სხვათა შორის 3-4 წლისა უკვე მღეროდი ორხმაში დედასთან ერთად და ეს ძალიან კარგად ახსოვთ, ჩემს მშობლებს და მეზობლებს იხსენებენ ხშირად და ყველა სიმღერა მახსოვს, რასაც მაშინ მღეროდი. და ან ეს იმ პერიოდამდე მივიდეთ სანამ თბილისში წავიდოდი ახალციხეში, ვიცით თქვენ და სიმღერასთან და მუსიკასთან დაკავშირებით, აი რა საქმეა, რა საკეთებდი აი ამ წლების განმავლობაში სანამ თბილისში წავიდოდი? ძალიან ბევრი რო არ ვისაუბრო და არც თქვენი ფორმატი მოგცემს ამის საშუალებას გადაცემის ქრონომეტრაჟი. ვიყავი ძალიან აქტიური ზოგადად სკოლის პერიოდში, ყველა ღონისძიებაში მონაწილეობდი ახალციხის კულტურის სახლთან ერთად, მოვლილი მაქვს ჩვენი მთელი მესხეთ-ჯავახეთი. გასტროლებით, კონცერტებით ყველგან გამოვდიოდი აბსოლუტურად, ეს იყო ქუჩაში 26 მაისი, ახალი წლის ღამე და თუ კიდეს მე რაიმე იმართებოდა სკოლაში შეხომით უმეტეს ღონისძიებებს და სხვათა შორის ისეთი შემთხვევაც კი იყო რომ მე როცა უკვე ვიყავი ჯარში სამხედრო სავალდებულო სამსახურში ისტორიის მასწავლებელი იყო ამასული ქალბატონი ნონო ოქრომელიძე და მთხოვა რომ იქნებ ერთი სიმღერა გვიმღერო ღონისძიებაზე სკოლაში და აფხაზეთის თემაზე ქონდა და მახსოვს რომ ჩავედი და მაშინაც მივიღე მონაწილეობა. ცოტა კურიოზული იყო, მაგრამ ძალიან სასიამოვნო. იმიტომ რომ მაშინ არ იყო სხვათა შორის ამდენი ახალგაზრდა, რომელიც უკრავდა და მღეროდა. განსაკუთრებით გიტარის თანხლებას გულისხმობ, თორემ მღერით ყოველთვის მომღერალი ერი ვარ და კი, მაგრამ ასე ვთქვათ, ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ბავშვობა მქონდა და აჭარაშიც ვიყავით ასევე გასტროლებით და ეს ყველაფერი არის ის, რაც მე ასე ვთქვათ, ჩემი მუსიკალური გამოცდილება, რაც დღეს ძალიან მეხმარება. რატომ დაწყვეტე თბილისში წასვლა და მოკლედ იქ დამკვიდრება, ასე ვთქვათ? სკოლა როდესაც დავამთავრე და ვიდრე დავამთავრებდი, მე სხვათა შორის არასოდეს არ მქონია ის მომენტი, რომ აი რო არიციან სად ჩააბარონ რა უნდა ცხოვრებაში, ან მშობლის გავლენით რო სად მეაბარებენ. ესეთი რამე ჩემთვის იყო გამორიცხული და უცხო, ყოველთვის კარგად ვიცოდი ეს და რაც მსურდა და ეს გახდათ ის, რომ მე ჩამებარებინა თბილისის საესტრადო სასწავლებელში. რაც შემო მშობლებმა ვერ შეძლეს, ვერ გამიშვეს და დავრჩი ესე ვთქვათ გარეთ, ყველაფრის გარეთ, იმიტომ რომ მე რეჯიბრზე არ ჩავაბარე არსად და ხათრით და იმით ჩემთვის მეუღებელი იყო და უკვე მომდევნო წელს, როდესაც მე ჩავაბარე რუსთავში საესტრადო სასწავლებელში, უკვე მომიწია ჯარი და ამ სასწავლებელმა ვერ დამტოვა ჯარიდან. წავედი ჯარში, მე წავედი საკონტრაქტოზე და იმას მოყვა უკვე მე უამრავ ადგილზე მუშაობა, შეიძლება ითქვას თავი დავკარგე წლების მანძილზე, მაგრამ მე ღვთის მადლით, ესე ვთქვათ, დავუბრუნდი. შენ ხარ ქუჩის მუსიკოსი და უკრავ ქუჩაში და რატომ აირჩიე აი რაღაც ეს განხრა ერთ-ერთი რაღაც ქუჩის მუსიკოსი ყოფილიყავი? ხო, ვიდრე ქუჩის მუსიკაზე გეტყვი, აუცილებლად უნდა თქვა ხალხს არ ეგონოს, რომ არაფერი მისწავლია და ერთად ჩავიბარებია. ამის მერე უკვე იყო სასულიერო სემინარიის სტუდენტი გავხდი, საფარის სასულიერო სემინარიის კურსდამთავრებული ვარ და უკვე ამის მერე იყო ეს თბილისში წასვლა და ქუჩის მუსიკოსობა. ქუჩის მუსიკოსი გავხდი ძალიან სპონტანურად და შეიძლება ითქვას შემთხვევით, იმიტომ რომ მე ჩემს ძმადნაფრით დავუკარი, უბრალოდ დავუკარი მისთვის, ეს გახლავთ უნიჭიერ ესე ახალგაზრდა მომღერალი, ბევრისთვის ძალიან საყვარელი და უკვე კარგად ცნობილი არა მარტო საქართველოს ემიგრაციაშიც, თორღვა რომეო ლუტიძე, მას დავუკარი რუსთაველის 16-ში და იმდენად მოეწონა მას და იმდენად მოეწონა ხალხს ეს ტანდემი, რომ ჩვენს წინ მოხდა ძალიან საინტერესო რაღაცები. ანუ 90-იანებიდან არსებობს თბილისში ქუჩის მუსიკა და ჩვენ ვიყავით ის პირველი ორი ქუჩის მუსიკოსი, მე და თორღვა, სადაც ძალიან დიდი ნაკადი ხალხის ჩერდებოდა, იყო ჩართვები და სხვათა შორის ჩვენ ვიყავით ის ინსპირაციის წყარო ორგანიზატორებისთვის, რომ გაკეთებულიყო პირველად უპრეცედენტო რა საქართველოში ქუჩის მუსიკოსების კონკურსი და გამარჯვებულებიც გავხდით. ძალიან საინტერესოა, ის არის. ბევრი დუეტი გაქვს ზოგადად. კი. და მაინტერესებს აი რომელს გამოარჩევდი ყველაზე მეტად? მაინც შენთვის აი
ძალიან მიჭირს ამაზე პასუხის გაცემა, მაგრამ არ მაინც გეტყვით გავამხელ. ჩემთან მღეროდა უნიჭიერესი მომღერალი ზურა მარგიშვილი. Და მე ვფიქრობ, რომ ეს აღდგება აუცილებლად, იმიტომ რომ მე მაქვს ამის სურვილი. განსაკუთრებულად კმაყოფილი ვარ მე მისი შესრულებით, იმიტომ რომ ზოგადად ძალიან კარგად მესმის სწორი შესრულება რას ნიშნავს და ეს არის ეს ადამიანი, რომელიც სრულად აკმაყოფილებს ჩემ მუსიკალურ მოთხოვნილებას. ანუ როდესაც ადამიანისთვის უკრავდა ის მღერის შენხომ ისი ნამღერით უნდა იყო ბოლომდე კმაყოფილი. ესეთი არის ეს ახალგაზრდა და სხვათა შორის გუშინ დავეხმარე, გავყევი აკომპანიმენტად, ესეთი პროექტი იწყება რუსთავი ორზე დიდი სცენა და წარმატებით გადავიდა. ძალიან კარგი. თან რაღაც ერთი რაღაც მინდოდა მეკითხა შენთვის, როდესაც გამოდიხარ და მღერი ხოლმე, ყოველთვის ძალიან ორიგინალური ჩაცმულობა გაქვს. კი. რაღაც განსხვავებული და შენ თვითონ არჩევარ ვიცი ხატავ, შემდეგ მიგაქვს ანუ კერავენ, როგორ არის ეს სიტუაცია? ანუ შენ თვითონ ქმნიშენს რა, ანუ თქვა. ვთვლი რომ ხელოვანი უნდა იყოს ძალიან ინდივიდუალური და ეს ინდივიდუალიზმი უნდა ყველაფერში ვლინდებოდეს და არ ვიცი, ალბათ ამაზე ბევრს არ ფიქრობ და არ ზრუნავ, სიმართლე გითხრა. ჩვენ როგორც გამოვიყურებით, ეს ხო შინაგანიდან გამომდინარეა. ანუ როცა ხარ განსხვავებული, ეს განსხვავებულობა ალბათ ჩაცმულობაშიც აისახება. კი. ვიცი რომ ხატავ და ძალიან კარგად და ლამაზად. საინტერესოა, რამდენი ხანია რაც ხატავ და შენთვის რა არის ხატვა? აი, რას ხატავ ხოლმე და რითი ხატავ, ეს საინტერესოა. ხატვა ჩემს ცხოვრებაში შემოიჭრა გარდატეხის ასაკში, როდესაც ეკრანებზე გამოჩნდა ქალბატონი რელა წურწუმია. მისი სახის ხილვის დღიდან მოყოლებული მე მრავალი წელი ხატავდი, ყოველ ღამეს ვათენებდი მისი პორტრეტების ხატვაში და მისი დაახლოებით 700 პორტრეტის ავტორი ვარ. ალბათ არ დამითვლია, მაგრამ ხვდები, რომ ძალიან ბევრი მაქვს დახატული და მე იყო პერიოდი, როდესაც მე აღარ ხატავდი, ეს უკვე იყო ის პერიოდი, როდესაც მე მონასტერში ვცხოვრობდი წლების მანძილზე და ჯარში ვიყავი, იქ უკვე რა თქმა უნდა ვერ ხატავდი, მაგრამ როდესაც დავოჯახდი, გაჩნდა ჩემი ერთადერთი შვილი, ჯერჯერობით ერთადერთი შვილი შიო, აი იმ პერიოდში ისევ აქტიურად დავუბრუნდი და 4 წელი ხატავდი გაუჩერებლად და ეხლა ისევ გაჩერებული ვარ დაახლოებით 3 თვეა და ვიცი რომ დავუბრუნდები, უბრალოდ ვერ ვიცლი. აი რითი ხატავ? ხო, მე არატრადიციული მასალებით ხატავ, რასაც არ იყენებენ ხატვაში. ეს შეიძლება იყოს თვით პარფიუმერიული ნაწარმი, რასაც ქალბატონები იყენებთ გასალამაზებლად. მე ძალიან მადგება ხატვაში. ტონალურებს ვიყენებ აკრილთან ერთად ვაზავებ და ბევრად უფრო ადვილია ბუნებრივი სახის კანის ფერის მიღება. ვიცი რომ გამოფენინებიც გქონდა, როდის იყო ეს დაახლოებით? მქონდა 5 გამოფენა, ერთი მქონდა პირველი და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ამ ადამიანს, ქალბატონ მაკაბერიძეს, ჩემი ლექტორი გახლდათ. მას ეკუთვნის ეს იდეა და მან უზრუნველყო, მქონდა კოლეჯში, ოპიზარში, საზოგადოებრივ კოლეჯში პირველი გამოფენა და მე უკვე თბილისში როცა გადავედი, იქ მქონდა კიდე 4. და ვიცრობ ლექსებსაც წერმოყოდი, იმდენად რაღაც მრავალფეროვანია შენ სერგი ყველაფერი ლექსებს წერ და მაინტერესებს, აი რამდენი ლექსი გაწერილი და აი რაზე წერ ძირითადად, მაინც რას ეხება და თუ შეგიძლია არ ვიცი ერთი ლექსიდან ერთი სტროფი რომ წაგვიკითხო, ერთი შენ საყვარელი ლექსიდან. ლექსების წერა უეცრად მოხდა, ძალიან ჩემთვისაც მოულოდნელად, საერთოდ ადამიანში ხო ძალიან ბევრი ნიჭი არის თავმოყრილი, რომელსაც ეტაპობრივად ავლენს თავის დაუნებურად ადამიანი და აღმოვაჩენთ ხოლმე ჩვენ თავში რაღაცებს. დროდადრო. კი. მოხდა ისე, რომ მე მონასტერში ცხოვრების პერიოდში დავწერე დაახლოებით 85 ლექსი 2 თვეში. უბრალოდ ლექსებმა თვითონ დაწერეს, ესე თქვა თავის თავი. მე ამაზე არ მიფიქრია. ეს თავისით მოხდა. ნაფიქრილი ლექსი ხო საერთოდ საშინელება არის. მე დავწერე მოგვიანებით კიდე დაახლოებით 15 სულ ვარ 100 ლექსის ავტორი. ანუ მე ლექსებს რეალურად აღარ ვწერ, ვეღარ ვწერ, მე ეს მადლი ალბათ დავკარგე, მაგრამ მაქვს 100 ლექსი და იქიდან სხვათა შორის დაახლოებით 10 დაიბეჭდა რამდენიმე კრებულში. სადაც ცნობილი ავტორები დაიბეჭდნენ, ძალიან ძვირფასი პოეტები მათი ლექსების გვერდით დაიბეჭდა.
გამოვარჩევდი კი როგორ არა? ძირთად რაზე წერ ხოლმე თემა? ალბათ უმეტესი ნაწილი არის სასულიერო თემატიკა, ხადაგებას ჰგავს ჩემი ლექსები კი. და ერთი სტროფით შეგიძლიათ გკითხო ნებისმიერი. თუ გახსენდება ახლა უცებ რაღაც რომელი. საერთოდ ლექსის საკითხვის მეჭი არ მაქვს სხვათა შორის, მაგრამ დავიკითხავ არავიშავს. თბილი ქალაქი მიზიდავს მათბობს, ჩემი ლამაზი დედა ქალაქი. მე საუბრებ ამ ლოცავს სულს მეთბობს სიონის ძველი წმინდა ტაძარი. ვარდით შემკული მეტეხის ხიდი, პატივს მიაგებს წმინდა მოწამეთ. მამა დავითზე რძისფერი ნისლი ჩამოწოლილა თითქო მოხატეს. სამების ლავრა ზარებს მოუცავს ჩაფიქრებული მთა წმინდა დუმილს. ფიქრის გორაზე მინდა ჩამოუჯდე. ჩუმად გაგანდო ნაღველი გულის. ისევ მივდივარ ჩემო თბილისო, შენი ზარები სულში ჩამესმის, რწმენით წავიღებ სამქვას და მადლი, თან გამაყოლე შენი ტაძრების. ძალიან ლამაზია. ძალიან დიდი მადლობა და სხვათა შორის განშორება დავარქვი ამ ლექსს, მაგრამ ემიგრანტის ისევ და თბილისზე უწოდა ბატონმა გოჩა ჭაბუკაიძემ და ამაზე სიმღერაც შექმნა და ასრულებს ძალიან კარგად. მართლა? და საინტერესოა. კიდევ რაც მინდა რომ გითხრა, ვიცი რომ მონაწილეობას იღებ მუსიკალურ შოუში, მხოლოდ ქართული და მაინტერესებს ახლა რა ეტაპზე ხართ, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ გადის ეს თავარახზე კაც როგორც ვიცი და ჯერჯერობით არ არის ეთერში. გადალახე პირველი ტური როგორც ვიცი, ხო? აი ეს ემოციები ანუ კიდე რა იმერე მაინტერესებს და საერთოდ რომ ვეღარ გადავლახო ვეღარაფერი, მე გადავლახე ის უმთავრესი ტური, სადაც ქალბატონი მარინა ბერიძე ზის. მე ეს გადავლახ. ანუ იყო პრეკასტინგი, იყო კასტინგი და ახლა უკვე იქნება როიალის ტური და არ ვიცი იქ რა მოხდება, არაპროგნოზირებადი აბსოლუტურად ნებისმიერ კონკურსში მონაწილეობა, იმიტომ რომ საერთოდ სასტიკია კონკურსის წესები, თუნდაც იმ თვალსაზრისით 8 ადამიანით იწყება პროექტი და 10 ადამიანში მოხვდე ეს სასწაულის ტოლფასია, მაგის იმედი სიმართლე გითხრა არ მაქვს, მაგრამ ის სიხარული რაც მე ღმერთმა მაჩუქა ამ პროექტში, რომ მე ძალიან ბევრი თბილისი სიტყვა მოვისმინე სამივე ჟიურის წევრისგან, ძალიან მეძურფასება. რა იმღერე, რომელი სიმღერა იმღერე? უნდა შემესრულებინა გიორგი ცაბაძის უმიზეზოდ გამირბიხარ. ასევე ქვია ასე შორს ვინ წაგიყვანა. მაგრამ მე შევასრულე საბოლოო ჯამში სიმღერა გული შენთვის სიმღერო და ეს გახლავთ დათო გომართელის და ნატო მეტონიძის დუეტი. დაახლოებით 15 წლის წინ დაიწერა ეს სიმღერა. გონი ქეთი გაბისიანია ავტორი, არ მახსოვს ზუსტად. ძალიან ლამაზი სიმღერა, სხვათა შორის და ლაღი. ახლა წინ რომელი ტური გელოდება? როიალის ტური, სადაც თავიანთი დავალებით უნდა შესრულდეს ორი კონკრეტული სიმღერა. ვიცი, ახლა ემზადები რამენაირად, არ ვიცი. არ ვიცი ჯერ რომელი ორი სიმღერა არის შესაბამისად. ვემზადები იმხრივ რომ არ უნდა გავცივდე, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თავს ვფრთხილდები. როგორ შეფასებები მიიღე, მართლა მაინტერესებს. აი სანამ რაღაც გავაკეთე და პირველი არის მაქვს თუ არა ამაზე საუბრის უფლება? მე მგონი არ მაქვს. მეცაც გეტყვი, მე აკრძალული მაქვს ტელევიზიებთან ურთიერთობა, ვიდრე პროექტიდან, ვიდრე პროექტში ვარ. კარგი, მაშინ დაველოდებით, გვაინტერესებს ჩვენი ახალციხელი საბა, როგორი იმღერებს იქ და როგორი იქნება და ბოლოს რომ გითხარით, რა გეკმები გაქვს, რაზე ოცნებობ და რა გინდა რომ გააკეთო მომავალში? სადამდე მინდა რომ მივიდე, ამაზე მეფიქრია ძალიან ხშირად, ალბათ თითქმის ყოველ დღე. მე ვფიქრობ, რომ ის უმთავრესი რამ მე შევძელი, რაც თითოეული ხელოვანის წინაშე დგა ამოცანა. ანუ მე ვგრძნობ თვით სიყვარულს ადამიანებისგან, როგორც საქართველოში, ისე ემიგრაციიდან და სხვათა შორის ბევრს ალბათ გონია, რომ ჩემი მიზანი არის რომ აუცილებლად სცენაზე ვიდგე. სცენაზე საერთოდ არაფერი არ ხდება დღეს ჩვენ ქვეყანაში, ხვალ რა იქნება ეგ არ ვიცით და იქ სადაც მივდგავარ ჩემი სცენა ეგ არის, ანუ მე მისმენენ. და მართლა გულწრფელად გეუბნებით, რასაც არ უნდა მივაღწიო ცხოვრებაში, მე ვიცი რომ ქუჩაში მაინც დავუკრავ. იმიტომ რომ ეს ჩემთვის არ არის მისჯელი მდგომარეობა ან აუცილებლობა, რომ აი რაღაცით გამოწეული. მიყვარს, ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ, როდესაც ვუკრავ ქუჩაში და როდესაც ადამიანებს ვხვდები, რომ ვულამაზებ იმ გავლის რამდენიმე წუთს. მათემატიკას როცა იღებ. კი, ძალიან ბევრი კარგი რამ მომისმენია. არასოდეს არ დამავიწყდება სიტყვები, რაც მარჯანიშვილზე მითხრა ერთმა კოლორიტმა თბილისელმა კაცმა. შენ პლეხანოვს დაუბრუნე ის, რაც იყო. აი, ძალიან ძვირფასი იყო ეს ჩემთვის და გავიდა სხვათა შორის, შამპანური მოიტანა და დამლოცა.
ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა, საბარო ჩემი სტუმარი იყავი. დაგემშვიდობები ძირფასამსმენელებო და რა თქმა უნდა მომავალ ორშაბათს ახალი სტუმრით დაგებრუნდებათ მარიამი ავანგარდით.